საქართველოს პარლამენტის წევრი მუხრან ვახტანგაძე ვეტერანებს შეხვდა დეპუტატმა ომის მონაწილეებისგან ის პრობლემები მოისმინა რომელთა წინაშეც დგას ვეტერანთა კავშირი და მათ შესაბამის უწყებებთან შუამდგომლობას დაპირდა. Problemები არის აუარებელი, იცის თავრობამ, იცის ქალაქის ხელმძღვანელობამ და პირდებია რომ ნაწილ-ნაწილ დაგვეხმარებია. მაგრამ როგორც ჩვენი წარმომადგენელი პარლამენტში, მინდა რომ მასაც მოახსენოთ და უთხრათ ის პრობლემები, რაც აჭარაში ცხოვრობ ვეტერანებს გვინდა. და იმედი გვაქვს, რომ ის გვიშვამდგომლებს და დაჩქარდება ის საკითხები, რაც დაყენებული გვაქვს წერილობითაც, სიტყვიერითაც. დამაყება რომ აჭარას ყავს ისეთი დამსახურებული ადამიანები, ომის ვეტერანები, რომლებმაც თავიანთი ქვეყნის წინაშე ძალიან დიდი სამსახური გაწიეს. კარგად ისეთ რომ ჩვენ ხმამაღლა ჩარევის უფლება არ გვაქვს, მაგრამ მე ყველაფერს გავაკეთებ იმისათვის, რომ შესაბამის ორგანოებთან დავაყენო ეს პრობლემური საკითხები და მოვაგვარო მათი პრობლემები.